კარტოფილის გაზრდილი იმპორტის ფონზე სამცხე-ჯავახეთში ფერმერები მოსავლის გასაღებას დაბალ ფასშიც ვერ ახერხებენ. პროდუქცია ქვეყანაში რუსეთიდან და ბელარუსიდან შემოდის. იმპორტი 7-წლიან მაქსიმუმზეა. ქვეყანაში ტონობით ბოსნეული, როგორც გითხარით, რუსეთიდან და ბელარუსიდან შემოდის, ადგილობრივების მოსავალი კი იმპორტირებულ ბოსნეულს კონკურენციას ვერ უწევს. ახალციხის აგრარულ ბაზარში კილოგრამ კარტოფილს 50-60 თეთრად შეიძენ. გასულ წელთან შედარებით ფერმერები ბოსნეულს მესამედ ფასში ყიდიან. მათი თქმით, ამჟამად კარტოფილის საბაზრო ფასი თვითღირებულებაზე დაბალია, რადგან თითქმის ეს თანხა დაუჯდათ მოსავლის მოყვანაც. გლეხებს გაზაფხულზე ფასის მომატების იმედი არ აქვთ, რადგან ქვეყანაში მალე ასობით ტონა რუსული და ბელარუსული კარტოფილი შემოვა. ყველაფერი ძვირია, სასუქი, წამლები. Ну, ყველაფერი ძვირია რა. მორწვა, მუშების ამუშავება 50000 ლარი დავხარჯეთ წელიწადში და რა უნდა ავიღოთ არ ვიცი ჩვენ. ბანკის სისტემა და ვერანაირად ვერ ამოვიღე რო გადავიხადოთ. დღეში ერთ მეშოკს ანყიდი ან არა? თელ დღეში კარტოფილი. ფასიტით ფასიალა ხა უფრო გასაგიჟებელი შახშა უფრო კარგი იყო. ეს ისე არ ვარ გა. არ ხუფი თავი ფასი როგორ ხუფი თავი ფასი. ჯდება 60 კაპიკი მოყანა და ყიდით 60 კაპიკში. არასტაბილური ფასის გამო ადგილობრივები ცდილობენ კარტოფილი მოსავლის აღებისთანავე ბითუმად გაყიდონ და ხარჯები დაფარონ. შემოდგომაზე კილოგრამ ბოსტნეულში ფერმერებს 10-15 თეთრით უხდიდნენ. გლეხები ამბობენ, რომ კარტოფილის მოყვანა თანდათან ძვირდება და ნათესების მოვლის ხარჯებს ვეღარ ფარავს. ფერმერები მთავრობას სთხოვენ იმპორტირებულ კარტოფილზე განბაჟების საფასურის გადახედვას, რათა სამცხე-ჯავახეთში მოყვანილმა ბოსტნეულმა კონკურენციის გაწევა შეძლოს. სასუქი ძალიან ძვირია ქალბატონო. 70 ლარი, 73 ლარში სასუქი ვიღეთ ამთელში, კიდე კაია რომ 50-ა ეხლა. არა. არ ვიცი, საქართველოში სასუქი 3-ა, რატომ ძვირია არ ვიცი. ბაზარში ერთი მეშოკი დღეში თუ გაიდოთ, კაია, თუ არა, არა. კაი, მოსავალი იყოს. ნო ფასი ცოტა 60-70 იყო. კაი კარტოფილი. ფული რამდენი დარჩათ ხო? თუ ხარჯი ამოიღოთ 20-30 კაპიკი. საშუალო ფასი 70-60-50 ისეთი. ზღალი ძვირია, კარტოფილი ეფია, თესლი ძვირია. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით გასულ წელს საქართველოში 23000 ტონაზე მეტი კარტოფილი შემოვიდა, რაც ბოლო წლებში ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. ბოსტნეულს ძირითადად რუსეთში, ბელარუსსა და ეგვიპტეში ვყიდულობთ. ამის ფონზე ექსპორტი თითქმის 5-ჯერ არის შემცირებული. სოფლის განვითარების სააგენტოში ამბობენ, რომ დაბალ ფასს ემატება კიდევ ერთი პრობლემა: მცირე მოსავალი, რაც წვიმიანმა გაზაფხულმა და გვალვიანმა ზაფხულმა განაპირობა. მოსავლიანობა შაშანდელი კლიმატური პირობებიდან გამომდინარე არ იყო სახარბიელო. ჩვენი მონაცემებით სადღაც 300-320000 ტონა კარტოფილი მიიღო მოსახლეობა. რეალიზაციაზე ზამთარში ცოტა პრობლემები იყო. ახლა უკვე გაჩნდა მოთხოვნა და ჩვენი ინფორმაციით უკვე ახალქალაქში 70-დან 80-მდე ავიდა ფასი. სოფლის მეურნეობის სპეციალისტების თქმით, საქართველოში ბოსტნეულის მოყვანა ბევრად ძვირიჭდება, ვიდრე იმ ქვეყნებში, საიდანაც კარტოფილის იმპორტი ხდება. ამის გამო მესხი ფერმერები მოსავალს დაბალ ფასად ან საერთოდ ვერ ყიდიან. სფერო სპეციალისტები ამბობენ, რომ ხელისუფლებამ საირიგაციო პრობლემები უნდა მოაგვაროს, რათა ფერმერს ბოსტნეულის მოყვანა უფრო იაფი დაუჯდეს. ზაფხულის პერიოდში რეალურად უკვე იმპორტი დაწყებული იყო სხვა ქვეყნებიდან, ეს ძირითადად რუსეთია მაინც. ფერმერებმა პრაქტიკულად ფული ვერ ნახეს. მოგება ვერ ნახეს და ეს გამოიწვევს იმას შედეგად, რომ ნაკლები ფართობები დაითესება აუცილებლად. მიღებული ზარალის გამო სამცხე-ჯავახეთში ფერმერების ნაწილი ამბობს, რომ მომავალ წელს კარტოფილს აღარ დათესავს. არადა ეს კულტურა რეგიონში სოფლის მეურნეობის წამყვანი დარგია და ბევრი ოჯახისთვის შემოსავლის უალტერნატივო წყარო.